ბიჭო, აი გოგო იცი? რომელი გოგო? აი ეს. მე არა, მაგრამ ჩემმა ბიძაშვილმა მირზამ იცის ძმა. ხა დეიწყო უნდა კიდე ბიძაშვილი. მირზა იცნობს ყველას გეუბნები ძმა, კაი წები მომის. ისი აქა კაი სამწყვადე, თავისი ლუდით, კაი თევზი, კაი ჩემი ბიძაშვილი მირზა ეგ გვერდზე და მაშარაფე მირზა. შენ არის მირზა რას სვამს? დურეკო? მირზა შენ ყანწი გაქვს. კაი მე იცა ბიჭო. ამო და დაკეტე კარგი და წავედით რა. კარი მე იცა. მირზა კარი ხომ არ დამჩაგია ნახე მერე და მირზა შენ არ იცი მირზა კარს რას კეტავს? გინდა დაკეტო შენი სახლი მირზამ? მთელი დღე მასე უნდა რა. აი კარი საიდან იღება? მე იცა მირზას ურეკავ. მირზა კარი საიდან გავაღოთ? მირზა იცის კარებში მაგარია მირზა აი და მირზა აი და ისა. მირზა რას გევიდოდა ახლა იცი? ო გადი ერთი რა. ისე რა ვიძეა? აბა ბიჭო მირზა სულ ვიძეა კაცი ძმა ჩემი მირზა რა თმინდა ბიჭო მანქანაზე გეუბნები ერთი. დაანებე მირზას თავი მომისმინე. მე საღამოს ავდივართ ხო იცი გოგოები მოხსენე. გოგოები ღადაო ბიჭო ევიდეთ მას მე შენ და მირზამ ჩემმა ბიძაშვილმა მირზა რაღა თმინდა ბიჭო. მირზა ალიო გოგოების თემა წამოხვა. მირზა მაგარი მაშინ გაგაყოლებ მირზას და აი და. მირზა არ ვიცი. ო დავკარგე მეტი არ ვიცი. ჰა რაკენი ევე იცი სად არიან რამდენი არიან? ვედით ბიჭო დავკარგე ფული გოგოებთან ასასლელი. ფული დაკარგე მერე ჩემი ბიძაშვილი მირზა. რა თმინდა ბიჭო ისეს ფული დავკარგე ჩემი გამჭირვებია. ერთი ძამი ძმა, ჩემ ბიძაშვილი მირზა მევიდა. მევიდა? ეგერა.